Business Courier-ს ახალი რუბრიკით საარჩევნო პლატფორმით განვაგრძობთ, რომელშიც დღეიდან არჩევნებამდე საპრეზიდენტო კანდიდატების ეკონომიკურ ხედვებს წარმოგიდგენთ. და რუბრიკის პირველი სტუმარი პარლამენტარი კობა დავითაშვილია, მოგესალმებით. გისურვებთ წარმატებას პირველ რიგში. და აქვე მინდა გითხოთ, რომ თუ შეგიძლიათ ძალიან მოკლედ მოგცეთ დღევანდელი ეკონომიკური სიტუაციის რაღაც კრიტიკული ანალიზი. შესაბამისად, სად ხედავთ თქვენ იმ სისუსტეებს, რომელიც საჭიროებს მომავალი პრეზიდენტის მხრიდან რაღაც რეფორმის თქვათ ინიციატივას. მომეტყუილი არ მიყვარს, ახლა მომავალი პრეზიდენტის როლი და ფუნქციები ისეთია, რომელიც მას აქტიურ ჩარევის საშუალებას არ აძლევს პოლიტიკურ ცხოვრებაში, თუმცა ინიციატივებით გამოსვლის უფლება შესაძლებელია და საზოგადოების ხარდაჭერის პირობებში ბუნებრივია ეს ასახოს პოვებს მთავრობის პოლიტიკაზე. მე მგონი ჩვენს პოლიტიკას დღეს ეკონომიკურ პოლიტიკას ჭირდება ცოტა ეკონომიკური დისკურსის შეცვლა. თუ დააკვირდებით, თავი დისკუსია მიდის სტატისტიკურ მონაცემებზე, ესე იგი, ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ სტატისტიკური მონაცემები ცუდია, ქართული ოცნება ამბობს, რომ შესაძლებელია სტატისტიკური მონაცემების გაანგარიშების წესი და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ხომარჯობია ეს დისკუსია ცოტახანი გვერდით გადავდოთ და რიგით ადამიანზე ვიფიქროთ, იმ ადამიანზე, რომელსაც თვითონ უნდა იგრძნოს ეკონომიკური პოლიტიკის შედეგები. ჩემი ეკონომიკური პლატფორმის ძირითადი, ასე ვთქვათ, სუბიექტი არის უბრალო ადამიანი, რომელსაც თვითონ უნდა იგრძნოს ეკონომიკური პოლიტიკის შედეგები, რომ მე მახსოვს, ჩვენ მქონია სასწაული აქცენტი სოციალურ პროგრამებზე? არა მარტო. აქცენტი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე. და რა თქმა უნდა აგრარულ სექტორზე, სოფლის მეურნეობაზე. მოგახსენებთ რატომ? მთელ მსოფლიოში საშუალო და მცირე ბიზნესი ქმნის შიდა ეროვნული პროდუქტის უდიდეს ნაწილს. შეერთებულ შტატებში 80%-მდე ადის წილი, მიუხედავად იმისა, რომ უზარმაზარი კორპორაციების ქვეყანაა, მაინც მცირე და საშუალო ბიზნესი ქმნის შიდა ეროვნული პროდუქტის. ჩვენთან არა, ჩვენთან მსხვილი ბიზნესია. ჩვენთან 7%-ია მცირე და საშუალო ბიზნესის წილი. ეს ერთი მხრივ ძალიან ცუდია, მეორე მხრივ გვაძლევს ცოტა თამამი გადაწყვეტილების საშუალებას, რის საშუალებაც არ ექნებოდა თქვათ იმ ქვეყანას, სადაც თქვათ მცირე და საშუალო ბიზნესი იგივე ბიუჯეტის სერიოზული წილია დამოკიდებული. ჩვენ შეგვიძლია სერიოზული საგადასახადო შეღავათები გავუკეთოთ მცირე და საშუალო ბიზნესს, რასაც მოკლებულია თქვათ განვითარებული ქვეყნები, იმიტომ რომ თქვათ 80%-სა და 7% შორის რასხვაობაც არის. ამიტომ მე მაგალითად საზოგადოდ მომხრევარ პროპორციული გადასახადის, მე არა ვარ პროგრესული გადასახადის მომხრე არც ხილი ბიზნესისთვის, უფრო სამართლიანი პროპორციული გადასახადი მგონია, მაგრამ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის დავაწესებდი რეგრესულ გადასახადს, ანუ ფიქსირებულ გადასახადს, რასაც ისინი დიდი ხანია გითხოვენ, იმ რისკების გათვალისწინებით, იმ ქვეყანაში, სადაც განვითარებული არ არის ასეთი რისკების დაზღვევა, სადაც ეკონომიკური ყევები ძალიან მაღალია, სადაც დიდია რისკი, თქვათ, იგივე ომის, სტიქიური უბედურებების. როდესაც სახელმწიფო სხვა არაფერი არ შეუძლია გააკეთოს მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ეს მაინც მიმაჩნია, რომ აუცილებლად უნდა გააკეთდეს, იმიტომ რომ მცირე ბიზნესი უფრო მობილურია, უფრო იოლად პასუხობს ბაზრის შეცვლილ მოთხოვნებს, საჭიროა მხოლოდ ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან და პირველი, რაც უნდა გააკეთდეს, უნდა დაწესდეს ფიქსირებული გადასახადი, ანუ რეგრესული გადასახადი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. მოკლედ ვთქვათ, საგადასახადო ხელშეწყობა. მცირე ბიზნესი და საშუალო ბიზნესი ძირითადად კონცენტრირებულია მაინც აგროსფეროში, სწორად ახსენეთ, იმიტომ რომ ძირითადად დასაქმებულები, წვრილი მეწარმეები იქ არიან. ანუ შესაბამისად შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ აი თქვენ მთავარ პრიორიტეტად მიიჩნევთ აი ამ სფეროს. შეგვიძლია გრაფიკულად შემოგთავაზებთ და სფეროებს რახან შევეხეთ, კითხავთ სხვა სფეროებზეც როგორია აქცენტირება. მაშინ შესაძლოა 10 ქულა, ანუ 100% მიიღო მხარდაჭერის აგროწარმოებამ. ჩვენ გვაქვს კიდევ სხვა სფეროები, რომელზეც ახლა ბოლო ხანს არის აქცენტირება და საუბრის თემა, ეს არის ენერგეტიკა, მშენებლობა, ტურიზმი, მრეწველობა. აი ამ დარგებს რომ გავყვეთ, თუ შეგიძლიათ რომ მოგვეხმაროთ აი თქვენი ხედვა რომ დავინახოთ როგორია. ენერგეტიკა, მოდი ენერგეტიკაზე ვთქვათ. ენერგეტიკა 10 ქულიანი სისტემით. 10 ქულიანი სისტემით მე 8 ქულას მივანიჭებდი. 8 ქულა. მშენებლობა. მშენებლობას მივანიჭებდი 7 ქულას. დიახ. ტურიზმი მივანიჭებდი 5 ქულას და მრეწველობა.
მრეწველობას მივენჭებდი 8 ქულას. 8 ქულას. სინამდვილეში ხო, მრეწველობის რადარს, გადამამუშავებელი და მსუბუქი მრეწველობა. ყველაფერს ერთად წარმოება, მაინც მე გამოვყოფდი. კი, მრეწველობა, რომელიც სოფლის მეურნეობას უკავშირდება უფრო მეტად, ვინაიდან გადამამუშავებელი წარმოების გარეშე სოფლის მეურნეობის პროდუქცია მხოლოდ როგორც ნედლეულის გაყიდვა ახლა დიდი მიღების. თუმცა თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ აი აგროწარმოებას ახლა თუ შევხედავთ თქვენ ეკონომიკას რა შემოსავლებით შემოაქვს 7.9% უკავია მხოლოდ აი მთლიან შემოსავლებში. ხომ არ ფიქრობთ, რომ რადგანაც მოცემულობაა ეს მსხვილი ბიზნესი, კი არა დავანგრიოთ ჩვენ ეს სისტემა, თქვა ამ მეფსაუბრობ დანგრევაზე, დანგრევა რომ სულ კი ბატონო, ამას შეუწყოთ ხელი პოტენციალი განვითარებას, მაგრამ მსხვილ ბიზნესსაც სჭირდება ალბათ, იმიტომ რომ იქ არის ყველაზე მსხვილი თქვა შემადგენელი. ამაცან არ არის მსხვილ ბიზნესთან ბრძოლა. ბიზნესში საერთოდ მეორე სერიოზული პრობლემა, ესე ვთქვა, დარგობრივად ვერ გამოყოფ, ეს არის ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის აუცილებლობა, რომელიც ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირებაშიც იყო, მაგრამ დღემდე არ შესრულება. მონოპოლიზმის თემა ძალიან მაღალია ქართულ ეკონომიკაში, ძალიან დიდია მონოპოლისტების წილი და ეს მსხვილი ბიზნესი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ძალიან ხშირად ეს არის ხელისუფლებასთან შეზდილი ოლიგარქია, რომელიც წარმატებით იყო შეზდილი წინა ხელისუფლებასთან და ეხლა ახერხებს და ასევე წარმატებით აგრძელებს ამ შეზრდას. ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დაპირება, ასე რომ ვთქვათ, რომ ჩვენ აი ამას ეს არის ეკონომიკის მუხრუჭი. ჩვენ ამ კომპანიებს კი არ ვებრძვით. ეკონომიკის მუხრუჭია ამოცანა არის თავისუფალი კონკურენციის განვითარება. როდესაც ჩვენ ეკონომიკის კანონებზე ვსაუბრობთ და თავისუფალ ბაზარზე ვსაუბრობთ, ყველგან ეკონომიკის სახელმწიფოში ნათქვამია სხვა თანაბარ პირობებში, როდესაც უზრუნველყოფილია კონკურენცია. როდესაც კონკურენცია არ არის უზრუნველყოფილი, ან სახელმწიფოს ჩარევის გამო, ან კარტელური შეთანხმების გამო, ან მონოპოლიის გამო, როდესაც ერთ კომპანიას ბაზრის უდიდესი წილი. ასეთ შემთხვევაში მინდობა ბაზარზე რეგულირების რთულია და აბსოლუტურად არ ბიზნესის სეგმენტშიც არის შემდგომი ზრდის პერსპექტივა, თუ კი ჩვენ კონკურენციას გამოვითარებთ და ანტიმონოპოლური კანონმდებლობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი თვალსაჩინოდ ჩანს ახლა ჩვენ გრაფიკას თუ შევხედოთ, ტურიზმს მიანიჭეთ ყველაზე დაბალი ქულა. მაშინ როცა ეს არის თქვა ფულის შემოტანის იმპორტის ძალიან კარგი საშუალება. აი რატომ, აი რაში ხედავთ იქ იმას, რომ აი არ არის განვითარების ბერკეტები ახლა. ტურიზმზე საკმაოდ აქცენტი იყო გაკეთებული. მე ვსაუბრობ იმ დარგებზე, რომელზეც აქცენტი არ იყო. იქ რასაც გაკეთდა აქცენტი, კიდევ დამატებითი აქცენტის გაკეთება საჭირო დართული. მიმაჩნია სოფლის მეურნეობა, შესაბამისი გადამამუშავებელი მრეწველობა, ენერგეტიკის სფერო. სხვათაშორის ენერგეტიკის სფეროში ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, როლის თამაშობს. ენერგეტიკის უკავია ქვედავზე მხოლოდ 4% ამ შემთხვევაში ამ დროისთვის. ენერგეტიკის გარეშე ძალიან რთულია ეკონომიკის განვითარება. თუმცა მე არ ვარ მომხრე და მე მეგონა რომ არც ქართული ოცნება არ იყო მომხრე იმ გრანდიოზული ხესების მშენებლობისა, რომელსაც ახლა ვისმენთ და პროგრამაში წერია რომ დიდი ხესების მშენებლობა არ არის მიზანშეწონილი. მე მიმაჩნია რომ მცირე და საშუალო ხესები იქნებოდა უფრო უკეთესი გამოსავალი, ასევე ალტერნატიული წყაროები. მე ვიცით კონკრეტული ბიზნეს პროექტები, იგივე ქარის ენერგიის ათვისებასთან დაკავშირებით, რომელთაც მდიდარია საქართველო, როგორც ასე ვთქვათ, თავის გეოგრაფიული მდგომარეობის გამო, რომლის რენტაბელობა და ფასი ელექტროენერგიისა ბევრად ნაკლებია, ვიდრე შეიძლება იყოს ბევრად ნაკლები. შეიძლება ბევრად ნაკლები. შესაძლოა გუშინ წინ გამოქვეყნა EBRD-მა კვლევა და იქ სწორედ იყო აქცენტირებული, რომ მთავრობამ ამას უნდა მიაქციოს ყურადღება და კიდევ ერთი შენიშვნა იქ იყო ის, რომ აი საპენსიო ფონდია შესაქმნელი, იმიტომ რომ ამხელა ვალდებულებები სახელმწიფოს კისერზე არის ძალიან მძიმე. პლუს სოციალური რეფორმა არის აუცილებელი. ჩვენ ნახეთ, რომ ხარჯებში გამოდის, რომ აი სახელმწიფო შენახვა 2300 ლარი ვიждდება ერთ სულ მოსახლეს. სოციალური რეფორმა არის აუცილებელი და დასაქმების კუთხით აქ ძალიან სერიოზული ნაბიჯი ზიადება შეიძლება. მე მომხრე ვარ სრული რეორგანიზაციისა იმ სოციალური დახმარების სისტემისა, რომელიც დღეს არსებობს, ეგრეთ წოდებული უმწეოთა დახმარება, როდესაც ქულების მიხედვით ფასდება ადამიანის ქონებრივი მდგომარეობა და ამის შემდეგ ეწევა მას დახმარება. ამას ახლა არსებობს მთავრობაც ეთანხმება, ასე ვთქვათ. მე არ ვეთანხმები ამ სისტემას, იმიტომ რომ ეს სისტემა სინამდვილეში ჯერ ესეთი პოლიტიკური ბატონყმობის იარაღია ყოველთვის, იმიტომ რომ ფავორიტების დაფინანსება ხდება, თუნდაც ისინი არ აკმაყოფილებდნენ რაიმე კრიტერიუმს და ბევრი ვისაც ეკუთვნის დახმარება ვერ ღებულობს. ამას თავი დავანება. მე ამის ნაცვლად შემოვიღებდი უმუშევრობის, ოღონდ ვადაში განსაზღვრულ დახმარებას 6-დან 9 თვემდე. უმუშევრობის შემწეობას. უმუშევრობის შემწეობას. ჯერ ესეთი სოციალურ დაუცველთა უდიდესი ნაწილი უმუშევრობის კატეგორიაში ისედაც ხვდება, მაგრამ ამას ექნებოდა დინამიკა და მე ძალიან მიკვირს, რომ კაი, დღევანდელი ხელისუფლება, წინა ხელისუფლება, რომელიც ოფიციალურად ლიბერტარიანელობდა და, ვთქვათ, ახლოს იყო ფრიდმანის თეორიასთან. მიკვირს მათგან სოციალური დახმარების ისეთი სისტემა, რომელიც სტიმულს არ აძლევს ადამიანს მუშაობა დაიწყოს. სოციალური დახმარების პაკეტი ისეთია, რომ ადამიანმა მინიმუმ 1000 ლარიანი სამსახური მაინც უნდა იშოვდეს, რომ უღირდეს იმ თუნდაც უმწეოთა სადაზღვევო პაკეტზე უარის თქმა.
წაბიძგება ხდებოდა ადამიანისა ღატაკად დარჩენის, ანუ იმ სისტემაში დარჩენის, რომელიც, ასე ვთქვათ, სახელმწიფომ შექმნა. ჩემის აზრით, უმუშევრობის შემწეობას საპირისპირო მიზანი უნდა ჰქონდეს და მოგახსენებთ როგორ. 6-დან 9 თვის განმავლობაში საშუალოდ უნდა დაფინანსდეს ადამიანი და გაეწიოს უმუშევრის შემწეობა. ამ პერიოდში მას უნდა შეეთავაზოს. ეს სახელმწიფომ უნდა გააკეთოს წინა დამქირავება. დაზღვევა ჩვენ დავიდან უნდა დავიწყოთ სახელმწიფოთ, იმიტომ რომ ამ წუთში არ გვაქვს და შემდეგ უნდა გადავიდეთ ანარისხების სისტემაზე, როგორც არის თქვათ ევროპაში, როდესაც დამქირავებელი იხდის გარკვეულ პროცენტს გადასახადისა იმისთვის, რომ მოხდეს უმუშევრობის დაზღვევა. ანუ ფაქტობრივად დაზღვევის რეჟიმში მუშაობს. შემდეგ სახელმწიფომ უნდა შეესთავაზოს ადამიანს გადამზადება, კვალიფიკაციის შეცვლა, რადგან მისი კვალიფიკაცია თუ არ სარგებლობს და ამის შემდეგ კონკრეტული სამუშაო ადგილი, ვთქვათ, ბირჟის მოთხოვნიდან გამომდინარე. და თუ ადამიანი უარს იტყვის სამუშაო ადგილზე, ამის შემდეგ მას დახმარება უნდა შეუწყდეს. თუ სახელმწიფო ვერ სთავაზობს სამუშაო ადგილს ან გადამზადებას, ასეთ შემთხვევაში მას დახმარება უნდა გაუგრძელდეს. ეს სიტუაცია სტიმულს აძლევს ერთის მხრივ სახელმწიფოს, რომ გადაამზადოს ადამიანი და შესთავაზოს სამუშაო ადგილი, მეორეს მხრივ ადამიანს აქვს სტიმული, რომ დაიწყოს მუშაობა. თუ ის უარს იტყვის სამუშაოს დაწყებაზე, მას ნებისმიერ სამუშაოზე. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ანაზღაურებას. რა თქმა უნდა. იმ ასე ვთქვათ კრიტერიუმით, რომელსაც კანონი დაადგენს. მე საერთოდ სახელმწიფოს ჩარევის მომხრე ვარ ეკონომიკაში კანონის ნორმატიული აქტის საფუძველზე. მე მინდა კანონის მმართველობა. აქამდე სახელმწიფოს ჩარევა და დღესაც ესე გრძელდება, იყო ინდივიდუალური აქტების საფუძველზე. ანუ რაღაცა კონკრეტული ჩარევა ხდებოდა ერთჯერადი არასტრატეგიის მიხედვით გათვლილი, არა რაღაც წესებს დამორჩილებული, როგორც კონკრეტული პრობლემის საპასუხოდ. მე მიმაჩნია, რომ სახელმწიფო უნდა ერეოდეს ეკონომიკაში, უნდა განსაკუთრებით იქ, სადაც მონოპოლია და იქ, სადაც ასე ვთქვათ, დემპინგია, იქ, სადაც მონოპოლიურად მაღალი ფასია, იქ, სადაც ერთი კომპანია აკონტროლებს, იქ, სადაც კარტელული შეთანხმება, იქ, სადაც ვერტიკალური მონოპოლიებია, რაც შექმნილია ჯანდაცვის სფეროში, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, როდესაც ფარმაცევტული კომპანია ფლობს კლინიკას, ფლობს ასე ვთქვათ, აფთიაქს, ფლობს ფარმაცევტულ წარმოებას და ეს სასაფლაო აქტია უნარჩენო წარმოებისთვის. დემონოპოლიზაციის კანონპროექტი მე მოვამზადე, გახსოვთ, თქვენ სტუდიაში იყო, შემდეგ მითხრეს, რომ დიდი დემონოპოლიზაციის კანონპროექტი მზადდება, ანუ ერთიანად უნდა მოწესრიგდეს და არა მხოლოდ ჯანდაცვა, მაგრამ დღემდე ჩვენ ამ პროექტს ვერ ვხედავთ და ეს ხელს უშლის სწორედ მსხვილი ბიზნესის კოხორტაში ახალი კომპანიების გამოჩენას, იმიტომ რომ ვინც იგზის ის არ უშვებს ახალი რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, ამით მომხმარებელიც დაზარალებულია, ქვეყანაც დაზარალებულია და ეკონომიკა. ძალიან დიდი მადლობა. აი ესეთია ის ხედვები ეკონომიკური და სავარაუდო ცვლილებები, რომელიც იქნება მხარდაჭერილი მომავალი პრეზიდენტის მიერ, თუ კი ეს იქნება კობა დავითაშვილი. დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ კი